მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ ისევ და ისევ რადიო არდაიდარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღეს და ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ანუ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და შესაბამისად ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები. მხოლოდ ქართულის, ასე ვიტყოდი, პროექტ მხოლოდ ქართულის, ეს გამორჩეული დასამახსოვრებელი სახეები, ლუკა ჭოხონელიძე და ნუცა თოფურია. მივესალმებით ჩვენს სტუმრებს, მოგესალმებით საღამო მშვიდობის და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოგესალმებით. პირიქით მადლობა მოწვევისათვის. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით? რა ვიცი, აბა კარგზე, რა თქმა უნდა, თქვენთან ვართ მოსულები და ცუდზე როგორ ვიქნები. თან ესე იგი დღეს დაპრემიერდება ჩვენი განცემის ფარგლებში ნუცას ახალი სიმღერა. და მოდით გვითხარით, აი რა ხდება თქვენსკენ საინტერესო ახალი, თუნდაც აი ამ პანდემიის პერიოდზე რომ ვისაუბროთ, რამდენად რთული იყო თითოეული თქვენგანისთვის აი ეს თვეები, აი ეს პერიოდი. მოდი ამე ნუცას დაუთმოთ ახლა სიტყვას და ხა ქალბატონი და კი ბატონო დაუთმოთ მას. მადლობთ, მადლობთ. პანდემიის პერიოდი, ეს პერიოდი ვერ ვიტყვი რომ საინტერესო იყო, იმიტომ რომ არაფერი არ ხდებოდა საერთოდ. მაგრამ კი, თუმცა ბევრმა ხელოვანმა ადამიანმა ვისტუმრობდა ჩემს გადაცემას აღნიშნა რომ აი ეს რაღაცა ჩაკეტვა სახში გაძლევს ბადებს რაღაცა გარკვეულ იდეებს იმ ხრივ, რა მხრითაც თქვა იგივე იმ სფეროში, რაც გიზიდავს ადამიანს და რაც გიყვარს. აი ეს შემთხვევაში როგორ მოხდა ეს ყველაფერი? შემთხვევაში მართლა დაიბადა რაღაც აზრები და გავაკეთეთ უკვე რომ დასრულდა მე და ჩემმა რამოდენიმე მეგობარმა, სხვადასხვა მეგობრებმა ახალი სიმღერები. მაგალითად მე და გიორგი ცხადაძე მათ ჩავწერეთ ახალი სიმღერა. ეხლა კიდევ ამზადებით რაღაცებისთვის. ანუ ესე იგი თქვენი დუეტიც არის გიო დღეს ჩვენი გაცემსტუმარი იყო და გაგვთ, ანუ ეს ქართულ სიმღერაზე ალბათ საუბარი, რომელიც ზად არის და ალბათ სამომავლოდ ეს სტუმრებით ჩვენს რადიოს თქვენი ერთობლივი სიმღერით. ლუკა, შენას გეტყვევა? რა ვიცი, ანუ მეც იგივე უნდა ვთქვა, რომ პანდემიის ეხა პერიოდი არავის არ იყო ალბათ საინტერესო, მაგრამ თავისი პლუსები რა თქმა უნდა ამასაც ჰქონდა. ეხა ანუ ჩვენ ეხა ოჯახში სამნი ვართ რა, მე და ჩემიც. ხო. ხო და ანუ მე და ჩემძმას ჰქონდა რაღაცა აი იდეები სიტყვაზე, რომ აი გავაკეთეთ YouTube არხი მაგალითად და რაღაც Facebook page-ი, ვითომ რაღაც ბრენდი გვინდა და რომ გავაკეთებინა, მაგრამ ესე ხდება ხოლმე, რომ აი თავიდან მოტივაცია დიდი გაქვს და აი გქონია რომ რაღაცა და უცებ ანუ რომ გაიხსნა ეს ყველაფერი, მიგვავიწყდა ის საქმე და გადავერთეთ ისევ ძველ ცხოვრებაზე და ისე რა ვიცი, იდეები და ეს სიმღერები და ასე შემდეგ, ეს პანდემიამდეც ნუ მუშაობდით ამ საკითხებზე და პანდემიის დროსაც მუშაობდით და ეხაც მუშაობთ და მე ფიქრობ რა აი პროექტი რომელთაც ფაქტობრივად წარგადგინეთ ხომ ძალიან დიდი როლი ითამაშა თქვენ ცხოვრებაში ხომ ასეა? ძალიან. ხო ქართულმა. აი რა შეგძინათ და საომალოდ თუ აპირებთ იგივე სხვა კონკურსებში მონაწილეობის მიღებას. მე ისევ და ისევ ქალბატონებსაც დაუთმო. მადლობა, დიდი მადლობა. მე სულ ამბობ, რომ არ ვიცი, ჩემ შემთხვევაში იყო ესე. სრულიად შემოატრიალა ჩემი ცხოვრება მხოლოდ ქართულში. და მოდი აი გავიხსენოთ ეს პერიოდი, როგორ აღმოჩნდა შენ ამ პროექტში, ანუ მეგობრების ოჯახის წევრების რჩევა იყო თუ თავად მიიღე ეს გადაწყვეტილება და ხარ თქვა ის ტიპი, რომ აი ეს კონკურსები და ეს ეტაპები გადაალახოთ ეს მარტივად? არანაირად არ ვარ ეგეთი ტიპი. არანაირად არ მინდოდა გასვლა ბოლომდე, თავს ვიკავებდი და აი დედა ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იყო და ნუ საბოლოო ჯამში ვეღარ გაუწია წინააღმდეგობა და მაინც გავედი. და ანუ პირიქით სულ ამბობ, რომ აი იყოფნის პერიოდი როგორი იყო? იყოფნის პერიოდი იყო. Ну, а ის რომ ამ პროექტმა პოპულარობა მოგიტანა, თავისთავად ეს უკვე კარგია ახლა, მაგრამ აი იმ პერიოდში რას გრძნობდი და როგორ ეგუებოდი აი ამ კონკურსანტებს, კონკურსის ეტაპებს და ასე შემდეგ? აი კონკურსანტები მართლა ძალიან ძვირფასი შემძინა ბავშვები, ათეული, ძალიან მიყვარს ყველა. იყო რაღაც იქ დაძაბული მომენტი პროექტს მაინც თან ახლავს, მაგრამ ყველაფერს ეს დადებითი და ის ემოციები ყველაფერს ფარავდა და საბოლოო ჯამში მაინც აი ჩემთვის ის საულ პერიოდი იყო მხოლოდ ქართულის. მე არ ვიცი, ჩემ სათქმელს ამბობს. რაღაც მართლა, კი. ჩემი გული სათქმელს, ანუ იგი, ანუ მე მგონია რომ ვინც არ უნდა მოიწვიოთ აი ამ პროექტის მონაწილე, ყველა იყვის აი იგივე ზუსტად, იმიტომ რომ ანუ ეხა ეჭვმეპარება რომ ვინმე მოვიდესა თქვას რომ აი კატასტროფა იყო და ანუ იმიტომ რომ ძალიან მაგარი იყო, აი ცუდი როგორ უნდა იყოს ეხა.
10 ადამიანი თანატოლები, ნუ ჯერ პირველ რიგში ალბათ მეგობრები შეიძინეთ, ხო, მაგრამ და არა კონკურენტები. არასდროს 10 მეგობარი, რომელიც მაგრამ ღერის და რო ხართ ერთად, აი როგორ უნდა იყოს ცუდი, ხო, გამორიცხული. ხო, მაგრამ იცი რა არის, აი დიდ სცენაზე აი კონკურსო თავი დავანებოთ, არის ხო ეს მომენტი, ეს კონკურენტობის მომენტი ყველა სფეროში, არა მარტო ამ სფეროში და როგორ დავიჯერო იმ ადკაჩი არისო ეს მომენტი. აი მე გეტყვით ჩემაზეს რა მაგაზე, ანუ ზოგადად ან მომღერლობა გულისხმობს იმას, რომ სცენაზე რო გადიხარ, გინდა არ გინდა მაქსიმუმი უნდა დადო. რამდენად იხარჯებოდი თქვენ? მაშინ მოდი ასე ვიკითხავ მე. ბოლომდე და რამდენად იყავით მაყოფილი საკუთარ თავს? ვერ იქნები ამ. მაგრამ რო ვთქვა რომ ეხა ბოლომდე ვიხარჯებოდი და აი ნატოს დამოკიდებულება და შეფასება როგორი იყო? რამდენად კაცრი იყო ხოლმე? არა, არა, ანუ ნატო ზოგადად მე ვეძახი ქალბატონ ნატოს. ანუ ქალბატონ ნატოს, ეხა ამ გადმოსახედიდან ქალბატონ ნატოს, ანუ აი არ ახასიათებს შეფასებების გაკეთება, როცა თვითონ პროექტში ხარ. იმიტომ რომ ანუ თუ ძალიან ცუდად გამოხედი და რო ცუდი რო გითხრას, კიდე უფრო დაისტრესები და რა თქმა უნდა. და შემდეგში ალბათ უფრო გაგიჭირდება, კიდე მობილიზება. მეორეა რომ ძალიან კარგი, ცუდზე რო კარგი გითხრას, გეგონება რომ მართლა კარგად გამოხედი და რაღაცა, ანუ იფიქრებ რომ აღარ მჭირდება მეტი შრომა, აი უკვე მაგარი ვარ. და მითხოთ ეს ხა ქალბატონი ნატო რო გეტყვის ისეთ შეფასებას, იმას სუ სხვა ფასი აქვს ვიდრე სიტყვაზე შეულებრივი მსმენელი, ხო? ხო, და ამიტომ სუ ვიკავებს ხოლმე თავს ესე ვთქვა შეფასებისგან, მაგრამ ერთხელ იყო ესეთი სასაცილო მომენტი, რომ შემთხვევით წავეს წარი რომ აი მაქებს და მადიდებს, ესე იგი ტელეეკრანზე და რომელ იმაზე პროექტი უკვე მორჩენილი იყო და რომელიღაც გადაცემაში ვიყავ. აა გადაცემაზე იმაზე პატარა გოგო და პატარა მთაწმინდაზე ეს პროექტის მეორე ვიმღერე და ამ სიმღერაზე ნუ ესე რაღაც შემთხვევით წავეს წარი რომ აი ყოჩა დედა და ყოჩა შვილოს რო იძახნა, მაგრამ რო დამინახა გაჩუმდა რა, ანუ არ უნდა რომ გამიგო. ხო და ეს ძალიან, რა ვიცი, მე ანუ ვაფასებ რომ ესეთი ამ თვისებას პირიქით დადებით ჭილში განვიხილავ და მგონია რომ სწორია ესეთი მიდგომა. იცი აი სუმა ინტერესებს, ზოგადად ეხა არ დაიდარდო და მე ერთად მოვიდა 17 წელია და ნატოც მახსოვს, იმიტომ აი ჩვენ ანუ ნატო გელაშვილი ყოველთვის ასოცირდება არ დაიდარდოს და იმიტომ თვითონ როცა ვხსტუმრობ ხოლმე აღნიშნავს რომ აი ერთად დავიწყე თითქოს ეს ყველაფერი, სწორედ და მაშინ იხსნებოდა არ დაიდარდო როცა ნატოს სიმღერები ასე ვთქვათ უკვე გაჰიტებულიც იყო და თავისთავად ექსკლუზივი სახით ჩვენს ეთერში ჟღერდა და იცი ამ ინტერესებს, ანუ რაღაცა ისე უჯახურ ტრიოს თუ გეგმავთ? სხვა იმს გავსი კითხვა მებადება ხოლმე ჩემთვის, როცა ცალცაკე ხედავთ. ხო, ან დუეტის სახით. ტრიოს არ ამგონია. თუნდაც აი რამოდენიმე სიმღერა. ეს ანუ შეიძლება რაღაცა სიმბოლურად ერთი რაღაც გაკეთდეს და ეს ნუ ამ სიმბოლურ დატვირთვა იქნება. აი ისე ზოგად ტრიოს არ გულისხმობ, ანუ რაღაცა გარკვეული პროექტი, ასე ვთქვათ, სიმღერა. ესე ისედაც ვარ ხოლმე, ანუ ზოგადად თუ ეხა რა ვინც ნამყოფია და ჩემს კონცერტებზე, ხშირად მედაგიოც თან ვართ ხოლმე და შეიძლება ზაგურად უმაგრებ ზურგს, როგორც შეგვიძლია. Ну, მე მაინც რადიო და გამომდინარე აუდიო ვერსია ვიგულისხმობ და აუდიო ვერსია სიმართლეში დეჭვი მეპარება, მაგრამ ნუ გამორიცხული არ არის რა თქმა უნდა. თუმცა საინტერესო იქნება მე ესე ფიქრობ, რაღაცა ისე ოჯახური. ბიჭები ამას ყოველთვის ესე ვთქვათ, ხას უწოთ რომ გვინდა ძალიან, მაგრამ ну თვითონ და ანუ დედას მხრიდან რამდენად იქნება ნაბიჯით რა დიდი სიყვარული თუ დიდი სიყვარული თან თბილისში არ არის და მეც ძალიან დიდი ხანი არ მინახავს და აი რა ვიცი რა ძალიან მენატრება და მიყვარს და დაგვიბრუნდი მალე და გესტუმრე. კარგი, ახლა მე მაინტერესებს ერთობლივ ვათხრა წარმოდგენილები და თან მე როგორც ვიცი დღეს ცოცხალი შესრულებაც გვექნება და ნუ და ნუცა სიმღერა დაპრემიერდება და აი თქვენ მეგობრობაზე გარდა პროექტისა, ანუ პროექტის გარდა გაგრძელდა თქვენი მეგობრობა ხო? რა მივხვდი, როგორც მე მივხვდი, იმიტომ რომ დღეს რაღაცა ერთობლივად ხარ წარმოდგენილები. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მეგობრები ვართ ზოგადად, ხოლმე ქართულის წევრები, მაგრამ აი მე და უკა ესე ძალიან გაგვიხარდა რომ თეოს წალობით, თეონა ჯორბენაძის წალობით. ჯორბენაძე, კი ბატონო, ჩვენ შემდეგ ჩართვაში აუცილებლად სატელეფონო ჩართვა გვაქვს თეონა ჯორბენაძესთან და აუცილებლად ვისაუბრებთ იმ სიმღერაზე, რომელიც დაპრემიერდება ჩვენს ეთერში. ახლა კი ლაივში შევთავაზოთ, რომ სიმღერაში წარმოგვიდგენთ. ჩვენ წარმოგიდგენთ ბატონის ვია ჯორბენაძის სიმღერას, ძალიან კარგს ვარდობის თვე და აი ბატონო დავამატებ რომ ანუ ცისფერი ტრიო ასრულებს ამ სიმღერას და ცოტა ისეთი საპასუხისმგებლო საქმეა, ამიტომ კაცრად ნუ შეგვაფასებთ თუ შეიძლება.